ეხლა ეს გრაფიკი, რომელიც დაწესდა, თქვენთვის მისაღებია? მისაღებია, მისაღები. დღეს თუ არ იქნება, ხვალე ხო იქნება, კაცო, ხვალე კი. ჯერჯერობით კი. ძალიან ბევრჯერ იყო ცდა, რომ უნდა გეეკეთებინათ, მაგრამ ბოლომდე არც როდის არ მისულა. აქ ეხლა ტრუბები უნდა ამოიღოს, ეხლა ლაპარაკი იყო, უნდა ჩაიწყოს, არავითარი ტრუბები არ უნდა, მე ვუთხარი. არ აძლევენ ხალხი, არც იქითა მხარე გვაძლევდა წყალს, არც იქითა მხარე. იქით სასიკვდილოდ გვემუქრებოდა იქიდანაც. ვიყავით ისე გაჩერებული. დღე გამოშვებით, გექნებათ წყალი. დაკმაყოფილდით, რა თქმა უნდა, რომ 20 და 30 წელი წყალი არ გვინახია და დღეს დაინახეს პატარა ბავშვებიც კი ყვირიან, ოი წყალი, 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 გეგონება რომ საერთოდ არ დაუნახიათ ბავშვებსაც. და კმაყოფილები ამითა ვართ, რომ დროებით ასეთი გრაფიკი დაგვიერთდა. და თუ ეს მდგომარეობა გაუარესდება და გაიგო ამ ქალს რა მოგივიდა ქალო და თუ კი მდგომარეობა არ შეიცვლება და გაუარესდება, უარესად აქციასაც მოვაწყობთ და რაც საჭირო იქნება გავაკეთებთ იმას. სოფელთან შეთანხმებით და მოლაპარაკებით გაკეთდა ესეთი რამ, რომ ორ დღეში ერთხელ ამ უღელტეხილის ქუჩას ქონდეს წყალი საღამოს 5-დან ღამის 11-მდე ელემენტარული პირობების და მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად, ხოლო თვის ბოლოს უკვე იგეგმება ნინიგორის ბასეინის რეაბილიტაციაში შესვლა, რის შემდეგაც სრულიად იქნება ნინიგორის მოსახლეობა დაკმაყოფილებული სასმელი წყლით. მანამდე ესე შევთანხმდით მოსახლეობასთან, რომ თვის ბოლომდე ორ დღეში ერთხელ ამათაც ქონდეთ წყალი და იმათაც ქონდეთ წყალი.